ატო საღამოები რადიო იმედზე. Საღამომშვიდობის რადიო იმედის ეთერშია გადაცემა კატოს საღამოების ეთერის სტუდიაში ვმუშაობთ კატო და ხმის რეჟისორი ნინა შალამბერიძე და დღევანდელი ბიჭი არის ძალიან საინტერესო ბიჭი პოპ არტს როცა ახსენებ ამ ბიჭის გარეშე წარმოუდგენელია და როგორც არის ხოლმე როცა არიგებენ უფლისწულების მონარქების ამ წოდებებს ნუ მას პოპ არტის მეფედაც მოიხსენებენ და ამ ბიჭმა არც დამსახურებულად როგორც გენებოდი ისე ჩათვალეთ ამ ბიჭმა ვან გოგსაც კი გადაუსწრო იყო ესეთი შემთხვევა რომ ვან გოგსაც გადაუსწრო აუქციონზე თანხებით ასევე ძალიან კარგ ბიჭს გერჰარდ რიხტერსა და კიდევ უფრო კარგ ბიჭს მარკ როტკოს და ნუ პიკასოსაც მარკ როტკოს და ვან გოგისკენ ჩემი გული იხრება და შეიძლება ძალიან არაობიექტური ვარ მაგრამ ნუ Энди Вархоლი ეს კაცი ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს. ნება თქვენია, მოგწონთ თუ არ მოგწონთ და მე დღეს პოპ არტზე არ ვაპირებ ლაპარაკს, დავაპირე მინდოდა, მაგრამ მე მივხვდი რომ ძალიან სერიოზული ლექცია უნდა გამოგვსულოდა, რომ ეს უკვე ცოტა სხვა ხალხის საქმეა და სხვა გადაცემებში განიხილავენ ამ ამბებს. ჩვენ უბრალოდ ვილაპარაკოთ იმაზე, როგორი ბიჭი იყო, ბიჭად ბიჭი იყო, ძალიან საინტერესო. ძალიან მარტო სული და ძალიან სხვანა ესეთი ბიჭი არ იყო როგორიც ჩანდა და მას ძალიან უყვარდა საერთოდ ჟურნალისტებთან ზოგთან რა სიტყოდა ზოგთან რა სიტყოდა და რატო აკეთებდა რატომ აკეთებდა ამას ამასაც ვნახავთ და ყველაფერი რაცაც მის შესახებ დღეს მოვისმენთ არის ან მისი ინტერვიუებიდან ან თავად მისი დაწერილი რასაც ის წერდა თავის თავზე და რასაც ამბობდა პირველი მისი სახელი ენდი ვორჰოლი, თუმცა დაბადებით ის იყო ენდრიუ ვორჰოლი, ერთნი ამბობენ რომ ენდრიუ ვორჰოლი მეორენი ენდრიუ ვარჰოლა როგორც გენებოთ, არ იყო თბილისელი ბიჭი, მისი მშობლები არ იყვნენ ესეთი თბილისელები. ამჟამად სლოვაკეთის ტერიტორიაზეა ის ადგილი საიდანაც ისინი იყვნენ წარმოშობით და თავად ერთნი ამტკიცებენ ამერიკაში დაიბადაო, მეორენი ამტკიცებენ არა ჯერ კიდევ მისი მშობლები სანამ ჩავიდოდნენ ამერიკაში მანამდე დაიბადაო, ეს ესეთი მნიშვნელოვანიც არ არის. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს ბიჭი ძალიან ბევრს ავადმყოფობდა და ამ ავადმყოფობამ ძალიან ბევრი რამ გაურთულა და ძალიან ბევრი რამაც შესძინა ალბათ. ერთი კარგი ბიჭი ამბობდა რომ პალმების ჩრდილში არავის უსეირნი ამაო და ნუ როდესაც ესე პალმების ჩრდილში შესული რომ გამოხვალ მე ესეთი აღარ ხარ ესე პირდაპირ არ გულისხმობდა ცხადია თავადაც მიხვდით უჩემოდაც და ამ ჩვენს ბიჭს რომ დავუბრუნდეთ პირველი რაც იყო მისი ხელოვნების პირველი ნიმუში რაც მან გააკეთა ეს იყო თოჯინა გამოჭრა ქაღალდისაგან მაშინ იყო 7 წლის და საერთოდაც ხელოვნებაში ძალიან კარგი ნუ ხელოვნებაში ერთი გაკვეთილი მგონდა ამბობდა მაგრამ ნუ ხელოვნების სკოლაშიც დადიოდა როგორც ჩანს იმიტომ რომ ინტერვიუერს ეუბნება რომ ხელოვნების სკოლაში მასწავლებლებს ძალიან მოსწონდათ ძალიან უყვარდათ და რომ მასე ამბობდნენ რომ არაბუნებრივი ტალანტი აქვს ამ ბიჭსო. ძალიან ხშირად ავადმყოფობდა და ამიტომაც საზაფხულო სკოლაშიც უწევდა სიარული და ამ ავადმყოფობამ გამოიწვია ის რომ სადღაც 13 წლის იყო როცა საბოლოოდ ესე დაიწყო სკოლაში რეგულარულად სიარული. ნუ არის ის რომ ამბობდა რომ მისი შთაგონების წყარო და მისთვის საუკეთესო მხატვარი არის ვოლტ დისნეი და რომ ფიფქია გახდა მისი შთაგონების წყარო პატარა ბიჭობაში თუმცა მე ამბობდა რომ 40 წლის ეყავი ფიფქია რომ ნახე და გადასარევასე კი ამას აქ შუნდა ნახო სწორედ დისნეის ფიფქია რა კარგი ვქენი ამდენი ხანი რომ მოვიცადეო ამბიციები, როდესაც ამბობდა რომ არ ჰქონდა ენდი ვორჰოლი ამბობდა ერთ-ერთ ინტერვიუში და ინტერვიუებში ძალიან ხშირად იწყვებოდა და მოსწონდა ხალისობდა მე ამის მიხედვით იცოდა საიდან მოდიოდა ინფორმაცია და ვინ საიდან ფლობდა მის შესახებ ინფორმაციას და თავად ამბობდა ამ ინტერვიუში არც მართალს არ ვიცი ტყუილს არ ვიცი ხალისობდა რომ არანაირი ამბიციები არ ჰქონდა როგორც მხატვრის ამბიციები არ ჰქონდა
და სრულად ესე სრულად შემთხვევით არ ამოუყვია თავი იყო ისე რომ მისი მეგობარი მიემგზავრებოდა ნიუ-იორკში და ეს ფაქტობრივად ხელს გააყოლა ნიუ-იორკში და ისინი ჩავიდნენ ენდი ვორჰოლი მივიდა ტინა ფრედერიქსთან რომელიც ჟურნალ გლამურში მუშაობდა და ტინა ფრედერიქსი დაჰპირდა ენდი ვორჰოლს პორტფოლიო აჩვენა მან თავისი და ენდი ვორჰოლს დაჰპირდა ტინა ფრედერიქსი რომ როგორც კი სკოლას დაამთავრებდა ნუ სამსახურში აიყვანდა და ეს იყო სწორედ მისი პირველი სამსახური თავად ესე ამდგიცებს და არ ვიცი დაეჯერება თუ არა ეგ გამომდინარე იქიდან რომ უყვარდა ცოტა არ იყოს და ფანტაზიორობა ძალიან უყვარდა კინოში სიარული და ძალიან უყვარდა ტელევიზორი და ამაზე ცოტა ხანში ვილაპარაკებთ ჩვენ თვითონ და ნუ ახალგაზრდა მხატვრებისთვის როდესაც ეკითხებოდნენ რომ აი რა შეიძლება რა რჩევა მისცეს და რას ურჩევდა ის ამბობდა რომ ვურჩევდი რომ ფოტოგრაფიას მიხონ ხელი და ასევე ტელევიზიაში იმუშაონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თავად ძალიან დაღლილი იყო მხატვრობისაგან და ცდილობდა რომ ესე უარი ეთქვა მხატვრობაზე, ხელი აიღო მხატვრობაზე და ამბობდა ენდი ვორჰოლი რომ ძალიან მოსაწყენია დახატო ერთი და იგივე სურათი ერთმანეთის მიყოლებით და ამბობდა რომ აი ხატვა არის ძალიან კარგი მდგომარეობა იმიტომ რომ ამ დროს ყოველთვის კარგ მუსიკას უსმენ და მიზეზია იმისთვის რომ კარგ მუსიკას მოუსმინო მინო. ჩვენ ცოტა ხანში ვილაპარაკებთ მოგვიანებით ხო ვალერი სოლანსის ამბები ჯობია გადავდოთ. და ძალიან მომწონს როდესაც მას ინტერვიუერი ეკითხებოდა რომ აი სალვადორ დალისგან მარცხნივ ხართ და ენდი ვორჰოლის პასუხი იყო რომ არა მისგან დიაგონალზე. პირველ რიგში ყურადღებას აქცევდა ეს დაახლოებით პრუსტის კითხარებით რომ გამოგვიდეს შესავალი ნაწილი, თორემ მე კიდევ უფრო კაი ამბები გველოდება და საინტერესო. პირველ რიგში ქალშიც და მამაკაცშიც ყურადღებას აქცევდა ჩანთას და ნუ შლაპას თუ კი ისინი ატარებდნენ შლაპას და კითხვაზე დადიოდა თუ არა ეკლესიაში ამბობდა რომ დადიოდა და დადიოდა კათოლიკურ ეკლესიაში, იმიტომ რომ კათოლიკური ეკლესიები არის ყველაზე ლამაზი ეკლესიები. და ხო, უკვე უნდა გადავიდეთ იქ, რომ თავად ინტერვიუერი რამდენად მოატყო და არ მოატყო, არ ვიცი, მაგრამ მე მგონი ამ ციგნში თავის ფილოსოფიაში მაინც და მაინც არ გვატყუებდა და ამ ციგნში ძალიან ბევრი რამ არის მართლა ძალიან საინტერესო, თუმცა მთელ ამ ციგნს ვერ მოვიცავდით და ამიტომ შევეცადე რომ ნაწილი მოგვეცვა ჩვენს გადაცემაში ამ ციგნისა, სადაც ის ამბობს, რომ ენდი ვორჰოლი ამბობს, რომ ერთ-ერთმა კრიტიკოსმა სრული არარაობა მიწოდა და ამან სულაც არ შეუწყო ხელი იმას, რომ მე საკუთარი არსებობა დამეჯერებინა და მე მივხვდი, რომ თვითონ ესე არსებობა, ჩემი არსებობა მაინც და მაინც არაფერს არ ნიშნავს და არ წყვეტს და მე თავი უკეთესად ვიგრძენი. თუმცა დღემდე ამბობდა ენდი ვორჰოლი, დღემდე მე დევნის დამდევს ის აზრი და აკვიატებული მაქვს ის აზრი, რომ სარკეში ჩავიხედავ და ვერავის ვერ დავინახავ და დავინახავ მხოლოდ სიცარიელეს და ასევე ამატებდა რა კი არარაობაზე მიდგა ლაპარაკი, ამატებდა რომ თუ კი მე რაღაცით განხიბლული ვარ, მე ვიცი რომ ეს არარაობა არ არის, იმიტომ რომ არარაობით განხიბლული ვერ იქნები. სარგესთან დაკავშირებით კონდა ასევე არც ამასაც ხალისობდა თუ ძალიან ბევრ რაღაცას მე მგონი ფანტაზიორობდა და ამბობდა რომ ყოველ დილას როცა იღვიძებდა და ფალებს ახელდა, ფიქრობდა რომ აი ეს ისევ ხელახლა იწყება და არასოდეს არ იძინებდა ძილს, არ იბრუნებდა ბებოები როგორც იტყოდნენ. იმიტომ რომ თვლიდა რომ ძილის შებრუნება ეს სახიფათო საქმეა და თითოეული დღე მისთვის იყო როგორც ესე ტელე გადაცემა, მთელი ერთი დღისთვის ერთი ტელე გადაცემა. და აი სარკეს ჩახეტოსთან დაკავშირებით ამბობდა რომ რა კი მანამდე ველაპარაკეთ ამასაც მოვამატებ რომ ამბობდა ენდი ვორჰოლი რომ მე ყოველთვის დარწმუნებული ვარ რომ სარკეში ჩავიხედავ ვერაფერს ვერ დავინახავ, მე იმდენად ხშირად მიწოდებენ სარკეს რომ თუ კი სარკე სარკეში ჩაიხედავს მაშინ რა უნდა დაინახოს სარკემ სარკეში. და ნინა უნდა იხარეს დროა ჩვენს ეთერში და ცოტა ხანში გავაგრძელებ საუბარს.
საკატო საღამოები რადიო იმეზე. Განაგზავნეთ გადაცემას და საუბარ ენდი ვორჰოლის შესახებ. ეს იყო კაცი მხატვარი, კინორეჟისორი, ასევე პროდიუსერი და კიდევ ძალიან ბევრი რამ და ეს იყო კაცი, რომლის სახელთანაც პირველ რიგში ასოცირდება პოპ-არტი. მაგრამ სანამ აქამდე მივიდოდა და სანამ ესეთი ცნობილი ბიჭი გახდებოდა, იმდენად ცნობილი, რომ როდესაც მას სადღაც ცნობდნენ, მერე რომელიღაც მაღაზიაში სადაც სულ დადიოდა და მერე იცნეს, ძალიან არ მოეწონა და დაანება იმ მაღაზიაში სიარულს თავი. მანამდე სანამ ეს ამბები იქნებოდა, ის დადიოდა სკოლაში და იყო ძალიან გარიყული, ძალიან განიცდიდა იმას, რომ იქ ბიჭები ერთმანეთთან მეგობრობდნენ, ერთმანეთს რაღაც თავიანთ პრობლემებზე უყვებოდნენ და ენდი ვორჰოლი გრძნობდა, რომ ის არავის არ სჭირდებოდა, არავინ არანაირ საიდუმლოს მას არ ანდობდა და ნუ როდესაც 18 წლის იყო, ნუ ნიუ-იორკში გადაბარგდა და ძალიან უნდოდა ისევ და ისევ რომ ყოლოდა ახლო მეგობრები და გამუდმებით ვიღაცასთან ერთად ქირაობდა ბინას იმის იმედად, რომ დაუმეგობრდებოდა მერე ამ ადამიანებს და ისინი გაუზიარებდნენ თავიანთ პრობლემებს, თავიანთ საიდუმლოებებს, თუმცა მერე საბოლოოდ ყოველთვის აღმოაჩენდა, რომ იმ ადამიანებს მასში აინტერესებდათ ის, რომ გაენაწილებინათ ენდი ვორჰოლთან ერთად, უბრალოდ გაენაწილებინათ ბინის ქირის გადასახადი და ეს იყო და ეს. მთელ დღეები ქალაქში დახედიალობდა და მეგობრები თუ არ ყავდა, სამაგიეროდ ყავდა ტარაკანები. ტარაკანები თავში რამდენად ყავდა, არ ვიცი, თუმცა ბინაში ნამდვილად ყავდა და ის ამბობდა, რომ ყველა ბინა, სადაც კი მოუწია ენდი ვორჰოლს ცხოვრება, ყველგან სავსე, ეს ყველა ბინა სავსე იყო ტარაკნებით და თავად იხსენებდა, არასოდეს არ დამავიწყდება. რა დამამცირებელი იყო, როცა კარმელ სნოუს კაბინეტში, ჰარპერს ბაზარში მივიტანე ჩემი პორტფოლიო, გადავშალე და დავინახე, როგორ გადმოძრა იქიდან ტარაკანა, კარმელს შევეცოდე და სამსახური მომცა. Ну, მეგობრები, არ ყავდა და მერე დადგა ის დრო, როდესაც ის გახდა ძალიან ცნობილი ბიჭი. და როდესაც უკვე ნიუ-იორკის ქუჩებში ვინმესთან ერთად მოდიოდა, აუცილებლად შეხვდებოდა ვინმე ვისთან ერთადაც ოდესღაც ბინას იყოფდა და ის მერე ენდი ვორჰოლის თანხლებს ეუბნებოდა, ამაყად, რიცი, მე აი ენდისთან ერთად ვცხოვრობდი, ბინას ვიყოფდით ერთად. და ენდი ვორჰოლი ამბობდა ამაზე, რომ მე ყოველთვის თეთრდები და სახის ფერი მეკარგება, იმაზე უფრო თეთრი ხდები, ვიდრე ჩვეულებრივ ვარ. და როდესაც ეს სცენა რამდენჯერმე მეორდება, ჩემი თანამგზავრი ვერ ხვდება, როგორ მოვახერხე მეცხოვრა ამდენ ადამიანთან ერთად, იმიტომ რომ ყველა მიცის, რომ მე ესეთი მარტოხელა ბიჭი ვარ და ყველა ესეთად მიცნობს. თუმცა სანამ ესეთი მარტოხელა გახდებოდა, თავადაც ამბობს, რომ იმ პერიოდში ჩემი ცხოვრებისა, როდესაც ვიყავი ძალიან კონტაქტური და ახლო მეგობრებს ვეძებდი, მე ვერ პოულობდი ადამიანებს, ვისაც ჩემთან მეგობრობა უნდოდა და სწორედ ამიტომ და ახლა პირიქით, როდესაც მე მინდა რომ ვიყო მარტო, მე უკვე აღარავინ არ მადროვებს იმას, რომ მარტო ვიყო და წლებთან ერთად რაც გადავწყვიტე, რომ მარტო ხელა ვიყო, ესე გამიჩნდა, თანმხლები ადამიანების ამალა გამიჩნდა. მისი ფექტორის შესახებაც უნდა ვილაპარაკოთ, მისი სტუდიოს შესახებ, ფექტორის შესახებ, გნებავთ ფაბრიკა, მაგრამ მე მგონი მაინც სწორი არის, რომ ეს სათაურების თარგმნა რადიო იმედი ხო არ ვამბობთ, ჩვენ რადიო ჰოუპ. და შესაბამისად ალბათ ფექტორიც უფრო სწორი იქნებოდა ესე, მაგრამ ფექტორიზე სანამ გადავალთ, მას გაუჩნდება პირველი ტელევიზორი და საერთოდ შეწყვეტს იმას, რომ ეძებოს მეგობრები და ვინმესთან ახლო ურთიერთობა გააბას, იმიტომ რომ ენდი ვორჰოლისთვის ტელევიზორი ხდება, ნუ აი სასიყვარულო ურთიერთობა აქვს ტელევიზორთან და ნუ მე ზოგჯერ 4 ტელევიზორთან ერთად ხოდა სასიყვარულო ურთიერთობა, ეს 4-ვე ტელევიზორი იყო ჩართული მის საძინებელში და თავის ცოლს ის მაგნიტოფონს უწოდებდა და ამბობდა, რომ აი 10 წელია მე და ჩემი მაგნიტოფონი უკვე დაქორწინებულები ვართ და როდესაც მე ვამბობ ჩვენ, მე ვგულისხმობ მაგნიტოფონსა და ჩემ თავს და ძალიან ბევრ ადამიანს ეს არ ესმის.
აი სიყვარულზე როცა როგორც ყოველთვის ყოველს ხო ეკითხებიან ხშირად თუ არა სიყვარულის და რაღაცა აი ამაზე ამბობდა რომ მე არ ვიცი შემეძლო თუ არა ოდესმე ვინმე მყარებოდა მაგრამ 60-იან წლებში 60-იან წლების შემდეგ სიყვარულის ენაზე აღარ მიფიქრია თუმცა ამავდროულად იყვნენ ადამიანები ენდი ვორჰოლის ცხოვრებაში რომლებიც მას ხიბლავდნენ და აჯადოვებდნენ და ერთ-ერთი ისეთი ადამიანი რომელიც მას 60-იან წლებში მოაჯადოვებს და არა მხოლოდ მას მოაჯადოვებს ეს იყო განსაცვიფრებელი ძალიან ლამაზი ქალი და თავისთავადაც მე მგონია რომ უაღრესად საინტერესო ადამიანი თვითონ ენდი ვორჰოლიც როგორც აღწერს თუმცა ის ამ გოგოზე როდესაც წერს ის მას ტექსის უწოდებს თუმცა ამ კარგი გოგოს სახელი იყო სრული სახელი იყო ედით მინტერნ ედი სეჯვიკი და ედი სეჯვიკი თიცნობს მას ყველა და ტექსით მოიხსენიებს ამ თავის ფილოსოფიაში ენდი ვორჰოლი და აღწერს მას როგორც ძალიან ლამაზ, ძალიან მორიდებულ დებიუტანტ ახალგაზრდა ქალს, რომელიც წამოვიდა თავისი ოჯახიდან და ჩავიდა ნიუ-იორკში. ის იყო ძალიან შეძლებული ოჯახის ქალიშვილი და ამ ქალში იყო საოცარი სიცარიელე და საოცრად ფაქიზის სული ჰქონდა, ძალიან იოლი იყო მისთვის გულის ტკენა და ერთი კარგი გოგო მარინა ცვეტაევა როგორც წერს, მე რომ ედიზე არ წერს, ედის მსგავსებზე წერს, რომ შენ ნაირის წენინება უბრალოდ არ შეიძლება. ერთი მკაცრი ხმა, ერთი მკაცრი სიტყვა და სადღაც სიმი გაწყდება. დაახლოებით ესეთი იყო ედი სეჯვიკიც. და თვითონ კონდა საუც და აი ამ სიცარიელის გამო და ესეთი ფაქისის სულის გამო რომ მისთვის ძალიან იოლი იყო გულის ტკენა ენდი ვორჰოლი ამბობს რომ ამის გამო ის იყო როგორც თავად უწოდებს ტექსი მოდით ჩვენც ესე მოვიხსენიოთ რომ ტექსი იყო ნებისმიერი ადამიანის ინტიმური ფანტაზიების ანარეკლი და განსხეულება და ტექსი შეიძლება და ყოფილიყო ყველაფერი რაც თქვენ მოგინდებოდათ ისევ და ისევ ენდი ვორჰოლის სიტყვებს ვენდობით ის იყო გოგონა, ქალი, ჭკვიანი, სულელი, მდიდარი, ღარიბი, ყველაფერი რაც გენებოთ და ეს იყო საოცარი განსაცვიფრებელი სუფთა ფურცელი, ეს იყო მისტიკა, მისტიკის რომელიც ყველანაირ მისტიკას აღემატებოდა. ეს იყო საოცარი ცრუპენტელა ამავდროულად, როგორც ენდი ვორჰოლი ამბობს ისევ და ისევ და მას უბრალოდ არაფრით არ შეეძლო, არაფერზე არ შეეძლო სიმართლის თქმა და ეს იყო წყინვალე მსახიობი და შეეძლო ნებისმიერ დროს ტირილი დაეწყო, როცა გაეხარდებოდა და ის ყოველთვის აიძულებდა ენდი ვორჰოლს, რომ დაეჯერებინა მისთვის და ესე იღებდა იმას აი ამ ტირილით, არწმუნებდა რომ მართლად იროდა და მერე აღწევდა და იღებდა იმას, რაც მას მართლაც და სურდა. ეს იყო გოგო, რომელიც თავისი ოჯახისთვის ცდილობდა იმის დამტკიცებას, რომ ფულის გარეშე შეეძლოს ცხოვრება. ამიტომაც მათ ყიდულობდა ყველაზე იაფასიან სამოს და ეს ყველაზე იაფასიანი სამოს შორის იყო საბავშვო ქვედაკაბები და მას ჰქონდა ძალიან ვიწრო წელი და ეს საბავშვო ქვედაკაბები ეტეოდა ძალიან კარგად და ეს ძალიან მოკლე კაბები ეცვა და ენდი ვორჰოლი ამბობს, რომ ეს სწორედ ტექსის, ანუ ედი სეჯვიკის შემოღებულია მინი ქვედა ბოლოები და ენდი ვორჰოლი ისევ და ისევ როდესაც თავად ამბობდა, რომ როდესაც დავინახე პირველად ტექსი, მე დავინახე, რომ მას იმაზე მეტი პრობლემა აქვს, ვიდრე სხვა ნებისმიერ ადამიანს, ვისაც კი მანამდე ოდესმე შევხვედრი ვარ, ასეთი ლამაზი და ასეთი სნეული. მე ძალიან დამაინტერესა ამ ყველაფერმა, დამაინტრიგა ამ ამბავმა და თავდაპირველად წარმოდგენაც კი არ მქონდა იმაზე, რამდენ ნარკოტიკს იღებდა ტექსი და როდესაც ჩვენ უფრო და უფრო ხშირად ნახულობდით ერთმანეთს, მე უკვე მივხვდი რამდენად სერიოზული პრობლემები ჰქონდა ტექსის და თვითონ ედი სეჯვიკი აგროვებდა ყველაფერს. გარდა იმისა, რომ ნარკოტიკების ძალიან დიდი მარაგი უნდა ჰქონოდა და ის აგროვებდა ყველაფერს, აგროვებდა ნაჭრის ნარჩენებს, ყველაფერს, რისიც შეგროვებაც შეეძლო, ყველაფერს აგროვებდა
და ერთ ესეთი საინტერესო აღწერა ადამიანის ძილისა და ადამიანის ტკივილისა ნამდვილად არ წამიკითხავს და არ მახსენდება. ენდი ვორჰოლი ხსენებს, როგორ ეძინათ მას და ტექსის ერთ ლოგინში ერთხელ და როგორ ტექსი იწვა და როგორ ვერ ისვენებდნენ მისი ხელები, როგორ მოძრაობდნენ, გამუდმებით მოძრაობდნენ და მერე როგორ გამოაცხადა, რომ ერთი ძალიან კარგად ეძინა თურმე და მერე გამოაცხადა, რომ საერთოდაც ერთი წვეთი არ სძინებია. Ну, ამასებში დროიმდენი არ გვაქვს, რომ სულ ენდის და ედის მივუძღვნათ ეს ყველაფერი, ამიტომაც ტესი გადის და სანამ სხვა ამბებზე გადავალთ, ენდი ვორჰოლს ძალიან აკლდა ტექსი, როგორც თავად ამბობდა, მაგრამ ნუ ტექსი გახვა ვიღაც მუსიკოს, როგორც თავად იხსენებდა და ამის ისტორიის გაგრძელებაც შეიძლება, მაგრამ ამის დრო ახლა არ არის, მე სხვა დროს შეგვიძლია ამაზე ველაპარაკოთ და გახვა ვისაც ვიღაც მუსიკოს და ენდი ვორჰოლს ძალიან აკლდა ის, მაგრამ ფიქრობდა, რომ აი კარგია, რომ ვიღაცასთან არის და იქნება ის ვიღაცა ჩემზე უკეთ ზრუნავს მასზე. თუმცა როდესაც ედი სეჯვიკი გარდაიცვალა 28 წლის ასაკში, ერთადერთი რაც დუმილით შეხვდა ენდი ვორჰოლი ამ ყველაფერს და არაფერი არ უთქვამს ამ ამბავთან დაკავშირებით. მე მგონი ამითი კიდევ უფრო ბევრი რამე თქვა, ვიდრე რაღაცა ალენ დელონმა, რომ რომი შნაიდერს საოცარი ეპისტოლე მიუძღვნა, იმაზე ბევრად მეტი თქვა ენდი ვორჰოლმა თავისი დუმილით. მოხიბლად და სასიყვარულო ურთიერთობები არანერად არ იზიდავდა, იმიტომ რომ თვლიდა, რომ ამაში ძალიან ბევრი დრო იხარჯებოდა და ძალიან წააგავდა იმას, რომ მე გადაგიხდი შენ, თუ კი შენ გადამიხდი მე და სხვაგვარად რომ ვთქვათ, ანუ ეს არის ისეთი სიტუაცია იყო მისთვის, რომ ძალიან ბევრი ენერგია უნდა დაეხარჯა, ძალიან ბევრი დრო ჩაედო და მე შეიძლება მეორე მხარეს ამდენი დრო და ამდენი ენერგია არ ჩაედო ამაში, არ მოსწონდა ამდენი დროის ფუჭად ფლანგვა, თუმცა დედა ყოველთვის ეუბნებოდა, რომ აი ასისულელი არ ინერვიულო სიყვარულზე, შენ უბრალოდ აუცილებლად უნდა დაქორწინდე, თუმცა ნუ თავად ენდი ვორჰოლმა ყოველთვის იცოდა, რომ არასოდეს არ დაქორწინდებოდა და არ სურდა შვილების ყოლა, იმიტომ რომ არ უნდოდა, რომ მის შვილებსაც ჰქონოდათ ის პრობლემები, რაც ჰქონდა მას თავის დროზე და ფიქრობდა, რომ აი ამას აი არავინ არ იმსახურებს. იდეალურ ცოლზე როცა მიდგებოდა საქმე, ამბობდა, რომ იდეალური ცოლი ისეთი უნდა იყოს, რომ ჰქონდეს ძალიან ბევრი ფული, სახლში მოჰქონდეს ეს ფული და უნდა ჰქონდეს საკუთარი სატელევიზიო სადგური. თავისთავზე ამბობდა ენდი ვორჰოლი, რომ ძალიან შურიანი კაცი ვარო და ნუ ეს ჩამონათვალში, მისი შურის ჩამონათვალში იყო ის, რომ მას შურდა რას აკეთებდა, მისი მარცხენა თუ კი უკეთხატავდა, მისი მარჯვენა მის მარცხენას სურდა, შურდა ასევე შურდა თუ კი ვინმე რაიმე შეუკვეთავდა რესტორანში, მანამდე და თავად არ შეუკვეთა და ყოველთვის ერჩივნა, რომ თავად ჰქონოდა არჩევანი საშუალება, რომ პირველი თავად აერჩია, ყიდულობდა იმას, რასაც ხვები, იმიტომ რომ შეიძლებოდა სულაც არ სურდა, მაგრამ ფიქრობდა, რომ ვაიდა იქნებ კარგი გამოდგეს და მე აღმოჩნდეს, რომ სულ ტყუილად არ ვიყიდეო და აი ჩვენ მივედით იქამდე, საყიდლებიდან გადავიდეთ ინფორმაციის გაყიდვაზე, ანუ თავის ინტერვიუებში როგორ აბნევდა ის ჟურნალისტებს და ყოველთვის ერთს მოუყვებოდა, ერთს თავისი ცხოვრების შესახებ, მეორეს მოუყვებოდა მეორეს და ენდი ვორჰოლს მოსწონდა ის, იმიტომ რომ სხვადასხვა გამოცემას აძლევდა, სხვადასხვა ინფორმაციას და მე ამბობდა, რომ აი ესე შემიძლია თვალყური მივადევნო იმას, საიდან იღებენ ადამიანები ინფორმაციას და როდესაც აი ადამიანს გაიცნობდა, მან ძალიან კარგად იცოდა იმის მიხედვით, რა ინფორმაციას ფლობდა ეს ადამიანი ენდი ვორჰოლის შესახებ, ენდი ვორჰოლმა იცოდა სამაგიეროდ, რა გაზეთებს კითხულობდა და რა ჟურნალებს კითხულობდა ის ადამიანი და ძალიან ხალისობდა იმაზეც, რომ მე როდესაც ეუბნებოდნენ, რომ თქვენ იმ ინტერვიუში თქვენ იცნენ, ძალიან ის ავად ხუმრობდა და ეხუმრებოდა ჟურნალისტებს და არ მხოლოდ ჟურნალისტებს, თავისთავად ხდა იმ საზოგადოებასაც, რომელიც მე ან მას ან კითხულობდა, ან გადაცემას უყურებდა, ან რაიმე ამდაგვარი. ხო, აი ჩვენ ვახსენეთ, ეს ძალიან საინტერესო, მისი ტელევიზიასთან
დაკავშირებით მისი დამოკიდებულება და აი ეს ვალერი სოლანსი რომელიც თავს დაესხა და ძალიან ძიმე დაჭრა ენდი ვორჰოლი და როდესაც ნუ ერთ ინტერვიუში ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობს რომ ეს ჩემს წინ ჩემს ცხოვრებას არ ჩაურბენია ეს კადრების სახით უბრალოდ ძალიან ტკიოდა ძალიან ძლიერი ტკივილი ვიგძენი და მე ამბობდა ენდი ვორჰოლი მე გავაცნობიერე ეს ყველაფერი და მე შევაჯერე ფაქტები და ეს ყველაფერი ეს მე იყო დაახლოებით რამდენიმე კვირის შემდეგ მომხდარიდან და ვალერი სოლანსი იყო მისი ყოფილი მასთან მუშაობდა ფექტორიში და მე ნუ არ უჩივლა ენდი ვორჰოლმა გადაწყვიტა რომ საჩივარი არ შეეტანა მის წინააღმდეგ როდესაც ეს თავს დაესხა ეს ქალი მას და მე ამის გაგრძელება თავად როგორც წერს თავის ფილოსოფიაში არის ის რომ როდესაც მას ესროლეს ენდი ვორჰოლს ჰქონდა ესეთი განცდა რომ ის ტელევიზორს უყურებდა და რომ აი ესე არხები ერთმანეთის მიყოლებით იცვლებოდა მაგრამ ეს მაინც ტელევიზია იყო და ეს დაახლოებით ისეთი განცდა ჰქონდა ესე ხომ ხდება აი როდესაც რაღაცის ძალიან გატაცებული ხარ თავად ესე ამბობდა და აი დაახლოებით ესე ხდებოდა იმ წუთასაც მისთავს რომ აი რაღაცით ძალიან გატაცებული თან კადრები იცვლება თან გადაცემები იცვლება და როდესაც რაღაცის ძალიან გატაცებული ხარ ამატებდა ენდი ვორჰოლი მაშინ შენ უკვე გავიწყდება საკუთარი თავი და იწყებ ფანტაზიურობას სულ სხვა საგნების შესახებ. როდესაც ის გონს მოვიდა ამ ფანტაზიურობის მერე შეიტყო, რომ საავად მყოფაში იყო თურმე და რომ მისი დაჭრის მეორე დღეს ბობ კენედის ესროლეს და ეს აი თავის ფანტაზიების რაღაც მიღმა ესმოდა ეს სიტყვებით და მე ბოლოს და ბოლოს ნუ აი ამ სიტყვამ კენედიმ დააბრუნა ის სატელევიზიო სამყაროში და ენდი ვორჰოლი ამატებს რომ აი როცა დავბრუნდი ამ სიტყვა კენედის მერე სატელევიზიო სამყაროში მე მივხვდი რომ ძალიან აქ ვარ და ძალიან ძალიან მტკივა და როდესაც ის დაჭრეს ეს მოხდა ისე იყო რომ უკვე აწყობილი იყო ყველაფერი მისი მთელი ეს სისტემა მუშაობდა მას ყავდა რამდენიმე თანამშრომელი და როდესაც ენდი ვორჰოლის ავადმყოფში იწვა ცხადი ეს არ გაჩერებულა ეს მუშაობა და მე ამბობდი რომ ძალიან მოეწონა ეს ყველაფერი და რა კარგი ყოფილა რომ შენ აი არაფერს არ აკეთებს და შენს ნაცვლად ყველაფერს აკეთებს და სანამ ავადმყოფში იყო ეს ადამიანები მისი სტაფი აგრძელებდნენ მუშაობა და ძალიან მოეწონა ეს ყველაფერი და ამბობდა რომ ეს იმდენად მოეწონა რომ გადაწყვიტა რომ ბიზნესი ეს არის საუკეთესო ხელოვნება და რომ ბიზნესი ეს არის ხელოვნების შემდგომი საფეხური ის თავად ასეც იწყებდა როგორც კომერციული მხატვარი და სურვილი ჰქონდა რომ აი ესე დაემთავრებინა როგორც კომერციულ მხატვარს როგორც თუ დაიწყო როგორც კომერციულმა მხატვარმა მუშაობა მას რეკლამებზე მუშაობდა მოგეხსენებათ მე სურვილი ქონდა რომ აი თუ კი დასრულება დაესრულებინა როგორც ბიზნეს მხატვარს და მე ესე ბიზნეს ხელოვნებაში გადავეშვი ამბობდა თავად და ფული ეს ამბობდა რომ აი ჰიპების მოძრაობას იხსენებდა და როგორ ამბობდნენ ჰიპები რომ ფული ცუდია და არ არის საჭირო და არ არის აუცილებელი და ასე შემდეგ და თავად ამბობდა რომ ესეთი აგდებული დამოკიდებულება არ ღირს იმიტომ რომ ესე იგი ფულის შოვნა ეს არის ხელოვნება ეს იყო ენდი ვორჰოლის ეთვლიდა ფული შევნა ეს არის ხელოვნება მუშაობა ესეც ხელოვნება ხოლო კარგი ბიზნესი ეს უკვე საუკეთესო ხელოვნება ძალიან უყვარდა ყოველთვის ნარჩენებზე მუშაობა და ნარჩენებისგან რაიმეს გაკეთება ბიზნესიდან ნარჩენებზე გადავედით და ყოველთვის თვლიდა რომ აი გადაგდებულ საგნებში ყოველთვის იყო რაღაც პოტენციალი და რაღაცა ყოველთვის შეიძლებოდა გამოსულიყო ამ
გადაგდებული საგნებიდან და ნივთებიდან და იმაზე მეტი იყო პოტენციალი ამ გადაგდებულ საგნებში, ვიდრე ვინმე წარმოედგინა და ერთადერთი, როდესაც ამთია თავის ფილოსოფიას გადაგდებული საგნების ნიმდევრის ფილოსოფიას ისღალატობდა, ნუ ეს იყო ორი შემთხვევა, ძაღლები და საჭმელი, იმიტომ რომ ნუ Endi Warhol ambobda me vitsi rom unda tsavsuli tsavide da tavshesabridan gamoviqvano zagli magram natsvot amisa me viqide chemi zagli ase gamovida imitom rom me davinaxe is da shemiqvarda da amitomats viqide ak emotsiebma saertot maizules rom chems printsipebze kheli amego Tele story damokidebuleba aks mushaobis mimart da ეს ამბობს, რომ დაბადება ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ შენ თითქოს და მოგიტაცეს და მონად გაგყიდეს და რომ ეს თვითონ მუშაობა ცხოვრება როგორც ესეთი სამუშაოა და თან ძალიან რთული სამუშაო, რომელიც გაკეთება შენს ამ სამუშაოს წასვლა, ამ ცხოვრების სამუშაოს კეთება, მაინც და მაინც ყოველთვის არ გიხარია და არ გსიამოვნებს. სამგერო თუ ეს არ სიამოვნებდა ცხოვრების სამუშაო, ძალიან სიამოვნებდა და მოსწონდა, როდესაც რეკლამაზე მუშაობდა, ამბობდა რომ ენდი ვორჰოლი ამბობდა რომ მას მოსწონდა, როდესაც ეუბნებოდნენ რა გაეკეთებინა, როგორ გაეკეთებინა და ერთადერთი რაც მას რჩებოდა იყო ის რომ შესწორებები შეეტანა და მერე მას ეუბნებოდნენ რომ ან ხოს ეუბნებოდნენ და ან არას ეუბნებოდნენ და ისედაც თავად როდესაც მუშაობდა აიმეს ქნიდა ამბობდა რომ აი როდესაც იწყებ ფიქრს რომ აი ეს კარგია თუ ცუდია, კარგია თუ ცუდია, აი ესე გავაკეთო, ისე გავაკეთო, აქ უკვე ნიშნავს რომ ყველაფერი ცუდად მიდის და როდესაც რაც უფრო მეტს ფიქრობ, მით უფრო ცუდად წავა საქმე, ხოლო როდესაც არ ფიქრობ და ისე მუშაობ, ანუ ესე ეს ნიშნავს რომ ყველაფერი აქ კარგად მიდის. ნუ სამუშაო ესე მიმოვიხილეთ სამუშაოც და დაგვრჩა რა, ძალიან ბევრი ამბავი დაგვრჩა, თუმცა რა კი მაინც გარკვეულ წილად ჩვენ არ ვაპირებთ პოპ-არტის შესახებ ლაპარაკს, ასევე შეიძლება გველაპარაკა მისი და ჟან-მიშელ ბასკიას ურთიერთობის შესახებ, თუმცა ეს ისეთი წყინვალე ბიჭი იყო ჟან-მიშელ ბასკია, რომ აჯობებს რომ მე როდესაც ბასკიაზე ვილაპარაკებთ, მაშინაც გავეხსენოთ ენდი ვორჰოლი და ამიტომაც სანამ დაგემშვიდობებოდეთ, როგორც ხდება ხოლმე ადამიანები, როგორ გემშვიდობებიან, ისინი ალაგებენ ბარკს და მიდიან და ნუ მე სად მიდიან არ ვიცი, მაგრამ ალაგებენ ბარკს და მიდიან და როდესაც აი მეზე ეკითხებოდნენ ენდი ვორჰოლს, რომ აი რას ფიქრობს ის სიკვდილის შესახებ და აი ბარკის ჩალაგების შესახებ, ამბობდა რომ მე არ მჯერა სიკვდილის, იმიტომ რომ როდესაც სიკვდილი დგება, ადამიანი უკვე აქ აღარ არის და მე ვერაფერს ვერ ვიტყვი სიკვდილის შესახებ, იმიტომ რომ მე სიკვდილისთვის მზად არ ვარ. და ჩვენ მზად ვართ იმისათვის, რომ დავესრულოთ გადაცემა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მართლაც შეიძლება და კიდე ლაპარაკი, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ პოპ-არტის შესახებ სხვა საქმეში ჯახედულმა ხალხმა აჯობებს ისეობრონ სხვა გადაცემებში და შეხება ენდი ვორჰოლის ამბებს, ესეც შეიძლება უსასრულოდ გააგრძელო, მაგრამ ლაკონიურობა ხომ ნიჭიერების ნიშანია და ამიტომაც აქ დავემშვიდობოთ ჩვენ ამჯერად ერთმანეთს და ენდი ვორჰოლსაც. რა შეხება რადიო იმედის კოდექს აუდიოს, ის როგორც წესი და როგორც ყოველთვის ღამის 12 საათის შემდეგ გელით თქვენ მიშა მიმინოშულთან ერთად. მადლობა ყურადღებისთვის, უსმინეთ რადიო იმედს. გამოდოთ კატო საღამოები რადიო იმედზე.